ჩვენ როგორც პოლიტიკოს რამდენად გიცნობთ საზოგადოება, ზუგდიდელების ნაწილი ალბათ როგორც პარლამენტის ყოფილი წევრის ოთარ ჯიტანოვაშვილს და ასევე სამეგრელოს ზემოსავნეთის გუბერნატორის ლერი ჯიტანოვაშვილს, მაგრამ ამ გარემოებებისგან დამოუკიდებლად, როგორც პოლიტიკოს, როგორც ზუგდიდის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატს, რამდენად გიცნობთ როგორ ფიქრობთ საზოგადოება? მე ვთვლი, რომ ჩემთან ცნობადობის პრობლემა არ არის. ნავა ჩემი იყო ამ ქალაქის ერთ-ერთი ხელმძღვანელი. ასევე ჩემი გვარის ხალხი ხელმძღვანელობდა ამ მხარეს და საერთაშორისო საქართველოს მთავრობასაც. და მათ საერთოდ ჩემ გვარს ძალიან კარგი სახელი აქვს. ისინი ბევრისგან განსხვავებით არასდროს არ ყოფილან ბანდიტები, არასდროს არავინ დაუჩაგრავთ, არავინ დროს არავისთვის არაფერი წაურთმევიათ. ეს ნაწილი გასაგებია. არავინ მე გეკითხებით? არავინ არ დაუჟიეთ და ამიტომ ვთვლი, რომ ჩვენ ვართ ის ხალხი და იმ გვარის წარმომადგენლები, რომელიც ამ ქალაქში ძალიან მოყვართ და ამ სიყვარულით ზურ გამაგრებული, ზუსტად მოვედი აქ ამ არჩევნებზე, რადგან რათა ამ ქალაქიდან ჩემი თანამოქალაქეების წარმომადგენელი გავხდე საქართველოს პარლამენტში. როგორ მიმდინარეობს თქვენი საარჩევნო კამპანია და რა პრობლემებს ისმენთ მომშობისგან? ჩვენ ჯერ შევედით ძალიან რთულ და ძალიან უთანასწორო ბრძოლაში. ბრძოლაში წესების გარეშე, სადაც მოგება პრაქტიკულად აკრძალული გვაქვს, თუმცა ჩვენ ყოველგვარი უკანონო აკრძალების წინააღმდეგ გამოდივართ და ვაფიქსირებთ ჩვენ პროტესტს. და ჩვენ მოგება აკრძალულებს. თქვენ იცით ხელისუფლების განწყობა როგორია, რომ ისინი აპირებენ ძალიან დიდი უმრავლესობით მოსვლას ხელისუფლებაში. ჯერ არ ვიცი რა შეგნობა მათი სწრაფოა. იმ პირობებში, როცა არც ერთი წინასაარჩევნო დაპირება არ არის ქვეყანაში შესრულებული. მთავარ დაპირებებზე საუბრობდნენ. არ არის ქვეყანა გამთლიანებული, ასეც პირდებოდნენ 2008-ში, 2009-ში და არ არის მოგვარებული სოციალურ-ეკონომიკური პრობლემები ქვეყანაში. ჩვენი საარჩევნო კამპანია როგორ მიმდინარეობს? ჩვენ და მოსახლეობის გამო შეცდებით რა ძირითად პრობლემებს ისმენთ, რა აწუხებთ? ფაქტიურად ყველგან იდენტური პრობლემებია. ხალხს არ აქვს სამსახური, ექიმებს და მასწავლებლებს სრულიად უსაფრთხოდ ყრიან სამსახურებიდან. ახალგაზრდობა არის დაუსაქმებელი და პრაქტიკულად სოფელი არის მიტოვებული. გუშინ ჩვენ ვიმყოფებოდით მაგალითად სოფელ რუხში, რომელიც იყო ერთ-ერთი უმდიდრესი სოფელი საქართველოში, რომელსაც სადაც კარგად იყო განვითარებული სასოფლო-სამეურნეო, სოციალური და სპორტული ინფრასტრუქტურა. დღეს ამ სოფელში ყველაფერი არის დანგრეული. სააკაშვილი ჩამოდის აქ ყოველჯერზე და გმოაწყურავს და ხმამაღლა გვესაუბრება. ამ კაცს საერთოდ უკვე არ ესმის ქართველი ხალხის პრობლემა. ეთქობა გვირგვინი აწვება ამას მას ყურებზე და იმიტომ არ ესმის და არაუშავს. ჩვენ კიდე ცოტა უნდა მოვითმინოთ 1 ოქტომბრამდე და დარწმუნებული ვარ, 1 ოქტომბერს ჩემი ხალხი მას და მის ხელისუფლებას აუცილებლად გამოუტანს განაჩენ საარჩევნო უბნებზე საკუთარი საარჩევნო უფლებების გამოყენების მეშვეობით. ფიქრობთ, აქტიურია თქვენი საარჩევნო კამპანია და არის ისეთმარისი იმისთვის, რომ თქვენ სასარგებლოდ გადაწყვეტოს ამ მომჩელებმა? რა თქმა უნდა, არ არის საკმარისი, იმიტომ რომ ჩვენ არ აგვაქვს იმ ყველა სახსრები, რაც ჩვენს ოპონენტებს აქვს. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ოპონენტად განვიხილავთ ნაციონალურ მოძრაობას, იმიტომ რომ ქართულ ოცნებასთან ჩვენ უფრო მოკავშირეები და მეგობრები ვართ და საერთო ამოცანა გვაქვს. შეიძლება რაღაც იდეოლოგიური სხვაობები არსებობს და პოლიტიკური ეკონომიკური ხედვა განსხვავებული, მაგრამ საერთო ამოცანა გვაქვს. ამიტომ რა თქმა უნდა, იქ სადაც მართველ პარტია საერთოდ მრავალმილიონიანი ბიუჯეტი, მასთან ბრძოლა ცოტა ამ კუთხით გვიჭირს. ეხა ქალაქში რო გახვიდეთ, ყველგან მათი ბილბორდებია, მათი პლაკატებია, ყველგან მათი ფლაიერები და ნახვა შეიძლება, რაც რის საშუალებას ჩვენ არ აგვაქვს. თუმცა ხვალანზე ჩვენ ამ მოახერხებთ, რომ ერთი ბილბორდი მაინც ჩვენი პარტიის თავისუფალი საქართველოს იყოს ქალაქში, ქალაქის ცენტრში. როგორია თქვენი საარჩევნო პროგრამა ზუგდიდელებისთვის? რა არის ძირითადი პრიორიტეტები, რასაც მუშაობთ და რასაც თავაზობთ თქვენ ამჟამად? ყველაზე მთავარი, რასაც ჩვენ თავაზობთ ზუგდიდელებს, ეს არის სამართალი. პირველ რიგში, იმიტომ რომ უსამართლობა მწალეკა აქაურობა. სამართალი დღეს ზუგდიდში იყიდება როგორც საქონელი. ესეთი რამ დიდხანს არ უნდა გაგრძელდეს. რამოდენიმე კაცი წვეთს აქ არ ვიცი თანამდებობებზე ვინც არიან, ისინი წვეთენ ვის მიმართ იქნას გამოყენებული კანონი და ვის მიმართ არა. ვინ დააკავონ და ვინ გაუშვან. ამ ხელისუფლებიდან წამოსული ძალადობა და სისასტიკე ბევრი ჩინოვნიკისთვის, ბევრი პოლიციელისთვის საკუთარი თავის გამორჩენის ასპარეზად იქცა.
ანუ მათ იციან რომ ისინი არ გვევენ კანონს, მაგრამ ისინი კანონზე მაღლა აყენებენ იმ უკანონო ბრძანებებს, რომელსაც ზევიდან ღებულობენ და მეორე ძალიან მშვიდად თავისუფლად და ლაღად ასრულებენ. დაუსჯელობის სინდრომი, როგორც ზუგდიდშია, ისეთი მსგავსი არსად მინახავს. აქ ებრძვიან არამარტო ჩვენ ხალხს, ჩვენს თანამოქალაქეებს, არამედ ასევე ებრძვიან ბუნებას. ზუგდიდის ცენტრალურ ნაწილში არ არის დატოვებული თითქმის არც ერთი ხე, განადგურებულია ხეთარიგი, პირველი სკოლის წინ ეს აღმაშენებლის ქუჩაზე, თვითმართველობის წინ, განგეობის წინ, მეოთხე სკოლის წინ სოხუმის ქუჩაზე და ქარსაცავები, რომელიც ჰქონდა მაცხოვრის კარის ეკლესიასთან. და ამისთვის პასუხს არავინ არ აგებს. ეს არის კრიმინალი პირდაპირ და ვინც ამაში იყო და არის ჩართული, ის ხალხი აუცილებლად ალბათ თავისუფალ სასამართლო პირობებში მიიღებს დამსახურებულ სასჯელს. და ის რაც მოხდა ბოტენკურ ბაღის ტერიტორიაზე, როცა გალავნის და ღობის გასწვრივ გაჩეხილია უნიკალური მწვანე ზოლი და ეს ნარგავები, ეს უნიკალური მცენარეები, რომელიც დადიანებმა ჩამოიტანეს აქ დასავლეთ ევროპიდან, ჩემი ღირსების დამცირებად მიმაჩნია, რომ ამაზე მე გავჩუმდიან ჩვენი თანამოქალაქეები. დასავლეთ ევროპაში, მაგალითად ბელგიაში, ერთი ხის მოჭრა და ადამიანის მოკვლა ორივე იჯება სამუდამო პატიმრობით. თუ გაქვს ზუგდიდის განთავისუფლების კონკრეტული გეგმა შემუშავებული, რას თავაზობთ ამ მრჩევას? ზუგდიდში სადაც არ უნდა გავიხედოთ, ყველგან პრობლემებია. აქ არ მუშაობს ადგილობრივი თვითმართველობა. არავინ ისჯება საქმის წახდენისთვის, სამსახურებრივი მდგომარეობის ბოროტად გამოყენებისთვის. გარეთ 21 საუკუნეა და ზუგდიდს აქვს წყლის პრობლემა. ანუ ზუგდიდში 21 საუკუნეში გვაქვს ჭები, გათხრილი საკუთარ სახლებში და წყლის მომარაგების პრობლემაა. ასევე არ ვარგა სანიაღვრე არხები, რომელიც საწრეთი საშუალებები, რომელთაც დაუშვათ რუსთაველის ქუჩაზე, აგერ შევხვდით ჩვენ მაცხოვრებლებს, რომელსაც აქვს უზარმაზარი პრობლემა ყოველ ჯერზე, როცა ზუგდიდში მოწვიმს. ზევიდან ეშვება წყალი, სადაც ანძად გას და პირდაპირ შედის ოჯახებში. და ამას გამგეობა ყურადღებას არ აქცევს, იმიტომ რომ გამგეობის არც ერთი თანამშრომელი იმ უბანში არ ცხოვრობს. მთელი ფული, რაც არის გამგეობაში, ეს იხარჯება რაღაც გართობებში, ფეერვერკებში, რომელსაც დასასრული არ აქვს. ყოველ დღე ზუგდიდში რაღაცა ვზეიმობთ. იმ ქვეყანაში, სადაც მილიონზე მეტი კაცი ყავს გაქცეული. და ესეთი ტაშფანდური და ზეიმების დრო მერეც უნდა მერე გვექნება, როცა რაღაც წარმატებას მივაღწევ. თუნდაც როცა ოლიმპიადას მოვიგებთ, ოლიმპიადაზე წარმატებებს მივიღებთ, ან რაღაც მოლაპარაკებები გვექნება წარმატებული. ანუ გამარჯვების შემთხვევაში როგორ განვითარებს? როგორ წარმოვიდგენიათ მე ხალხის განვითარებაში ინფრასტრუქტურის მოწესრიგება? გითხარით, რომ ძაი ძალიან ბევრი პრობლემებია და ამას ჭირდება ძალიან დიდი ყურადღება. უფრო მეტი გადასახადი, რომელიც წავა ბიუჯეტში, ის უნდა დარჩეს ადგილზე, რა ჩვენ მოგცემს იმის საშუალებას, რომ აქ შიგნით არსებული ეკონომიკური პრობლემები ჩვენ მოვაგვაროთ. ამის გარდა არის აღსადგენი სპორტული ინფრასტრუქტურა, ერთადერთი სტადიონი, რომელიც ჩვენ ქონდა, ის არის დანგრეული და ჩვენ აგვაქვს უდიდესი სპორტული ტრადიციების რაიონი. იმიტომ რომ ამ ქალაქში არიან დაბადებული ისეთი სპორტსმენები, რომლებმაც ახსახელეს არა მარტო საქართველოს, არამედ მთელი მსოფლიო, რომელი ერთი ჩამოთვალო. ნონა გაფრინდაშვილი ავიღოთ, ოთარ გაბელია, საშა დარასელია, მუხრან გოგია, მამუკა ჯიქია, რომლებმაც ძალიან დიდი წვლილი მიიღეს. საკითხი არის დასაქმება. თქვენ რა გეგმა გაქვთ კონკრეტული? ჩვენ გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი გეგმა დასაქმებასთან დაკავშირებით. ჩვენ უნდა განვავითაროთ აქ სოფლის მეურნეობა, რადგან ზუგდიდი იყო ყოველთვის სოფლის მეურნეობის ტრადიციული რაიონი. რეგიონის მოსახლეობის 1/3 იყო დაკავებული მეჩაიეობაში. ესე იგი, ჩვენ ზუგდიდში ჰქონდათ 15 ჩაის გადამამუშავებელი საწარმო. ეს აუცილებლად არის აღსადგენი ყველაფერი, რადგან ჩვენი ჩაის, ჩვენი ციტრუსების, ჩვენი ხილის და საერთოდ მცენარეობის დარგები ძალიან იყო განვითარებული და ამას ერთადერთი ბაზარი ყოველთვის ჰქონდა და ეს ბაზარი იყო რუსეთი. მოგწონს ეს ქვეყანა თუ არ მოგწონს, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი მოცულობის ბაზარი მსოფლიოში და ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი კონტაქტები რუსეთის პოლიტიკურ ხელმძღვანელობასთან, რაც ჩვენ საშუალებას გვაძლევს, რომ მივახციოთ იმას და მივიდეთ იმ წერტილამდე, რომ ჩვენ გაგვიხსნიან ბაზარს და ჩვენი ეს ტრადიციული დარგები სწორედ რუსეთთან რუსეთთან ეკონომიკური თანამშრომლობით განვითაროთ. დასავლეთ ევროპაში ხარო ამბობს ხელისუფლება და ამერიკაში გავყიდით, კანადაში გავყიდით,
იქ ახალ ზელანდიაში გავყიდით, ჩვენსაც იქ არაფერს არ იცნობენ. იქ თუ გვინდა ჩვენ გავყიდოთ, ამას სჭირდება ძალიან დიდი ფული. ჩვენ გვაქვს ძალიან საპირე სოფლის მეურნეობის განვითარებისთვის. მე ვერ გეტყვით ჩვენ რა ბიუჯეტი დაგხვდება, იმიტომ რომ ჩვენს ბიუჯეტს აქ დღეს ძალიან სერიოზული პრობლემები. კლიენტში და პროდუქტის უმნიშვნელო ზრდის მაჩვენებლები გასულ წელს განპირობებულიყო წინაცლების ინერციით მხოლოდ. ერთულ მოსახლეზე ინვესტიციის რაოდენობა ჩვენ ვიყავით ერთ-ერთ ბოლო ადგილზე ყოფილ საბჭოთა რესპუბლიკებს შორის. და ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლებს ვერც საბაჟო და საგადასახადო პოლიტიკა, რომელიც დღეს არსებობს ჩვენ ქვეყანაში. ამიტომ დღის წესრიგში დადგა ბიუჯეტში დამატებითი სახსრების მობილიზაციის აუცილებლობა და ხარჯების ოპტიმიზაცია. და ჩვენ დღეს ვზივართ და ვამბობთ, რომ რაღაც ზღაპრებს გვიყვება ხელისუფლება, რომ ახალ ქალაქს ააშენებს აქ ლაზიკას, ქვეყანაში, სადაც 11 მილიარდი გვაქვს საერთაშორისო დავალიანება. წარმოვიდგინეთ, რა კიდე ახალი ვალი უნდა ავიღოთ, დავაშენოთ ეს ქვეყანა, რა ხალხს ჩავასახლეთ, იმაზეც არ არის საუბარი. ეთქვა მიხეილ სააკაშვილი კიდე რამოდენიმე ტერიტორიის დაკარგვას აპირებს. ამიტომ ჩვენ გვაქვს ძალიან სერიოზული ეკონომიკური პრობლემები და ეს გამოჩნდა კახეთის სტრატეგიული მდებარეობის დროს, თუმცა ქვეყანა ვერ გამონახა სახსრები, ბიზნე ივანიშვილი რო არ წახმარებოდა, რო დახმარებოდნენ ინგაჟირებულ მოსახლეობას. სხვა პოლიტიკურ პარტიას აქვს სოფლის მეურნეობა სასახლებს ერთ-ერთ პრიორიტეტულ ადგილად, რომლის განვითარებაც სამომავლოდ აუცილებელი. თქვენ ხედავს რა უპირატესობები აქვს? ჩვენ ხედავს ის უპირატესობები აქვს, ჩვენ უნდა შევქმნათ აქ ახალი საკრედიტო სისტემა. ჩვენ უნდა გქონდეს აქ საკრედიტო დაწესებულება, რომელიც IAP-ის წესრიგის საშუალებით მისცემს სოფელს ამოსუნთქვის საშუალებას. დღეს ის ბანკები, რომლებიც მუშაობენ აქ, 3-4%-ად ჩამოაქვს ხელს და ჩვენ გლეხს აძლევენ 28-30%-ად. ამიტომ იხურება ბევრი სასოფლო-სამეურნეო საწარმო. ამიტომ უნდა შეიქმნას ესეთი რაღაც საადგილმამულობა ბანკის მაგვარ, რომელსაც სახელმწიფო შეუწყობს ხელს, რომელიც მისცემს საშუალებას ჩვენ გლეხს IAP-ი და გზელვადიანი სესხები გასცეს. რაც საშუალებას მისცემს შეიძინონ ტრაქტორები, საწამლავის საშუალება, საკვები ნივთიერებები, რაც აუცილებლად ჭირდება ჩვენს გლეხს და ამით მხარი დაუჭიროთ ჩვენ სოფლის მოსახლეობას. დავიწყოთ პატარა სასოფლო-სამეურნეო საწარმოებით, რაც საშუალებას მისცემს ჩვენს კუთხეს ამოსუნთქვის და ფეხზე დადგომის საშუალებას. მეორე იუსტიციის სახლი, რაში გჭირდება ეს იუსტიციის სახლი, ვერან ვერ გაიგო, იმიტომ რომ შეიძლება მაქსიმუმ წელიწადში ერთხელ დაგჭირდეს. ხო, ახლა მეორე იუსტიციის სახლი. მე მგონი, ყოველი ქუჩის თავზე ესენი აპირებენ იუსტიციის სახლის აშენებას. ჩვენ აქ ზუგდიდში უნდა მივხედოთ პირველ რიგში ინფრასტრუქტურას. გაიხედეთ, მე ვამბობ ცენტრალურ ქუჩებზე. არც ერთის შიდა საუბნო გზა არ ვარგა. თავარი ამათვის ზუგდიდში ისეთ ადგილას რაღაც შენობა დადგან, ან ისეთი გზა გაარემონტონ, სადაც გაივლის მხოლოდ აბოლ მიხეილ სააკაშვილი. ამ მომიჯნავე ქუჩებზე არაინტერესებს რა ხდება და რა პრობლემებია. ეს ყველაფერი ხდება არასადღაც ჩინეთის დედაქალაქში პეკინში, არამედ აქ ხდება ზუგდიდში და ჩვენ სირგული. ჯანდაცვის კუთხით თუ გაქვთ კონკრეტული შეთავაზება მოსახლეობისთვის? ჯანდაცვის კუთხით გვაქვს ჩვენ სერიოზული შეთავაზება, იმიტომ რომ ამ სფეროში არის პრაქტიკულად აუარებელი პრობლემა. პრობლემა, როცა ერთი მხრივ მოსახლეობა დარჩა ჯანდაცვის მომსახურების გარეშე და მეორე მხრივ ყავს ექიმები, რომელსაც თითქმის ყოველდღიურად ყრიან მაგალითად ზუგდიდის საავადმყოფოდან და მათი დამცველი აქ არავინ არ არის. ჩვენს პროგრამაში წერია, რომ ჩვენ აუცილებლად უნდა მივხვდეთ ამ სფეროს მივაქციოთ ძალიან დიდი ყურადღება. ამ სფეროში გაიზრდება პირველ რიგში ექიმების ხელფასი და ასევე გაიზრდება მათი პასუხისგებლობა. ჩვენ ხედავთ, რომ აქ არის უდიდესი პრობლემა, იმიტომ და ეს პრობლემები გადაჭრილი აქვს ფოთაშორის ჩვენ მეზობელ ქვეყნებს, სადაც ჯანდაცვა მთლიანად არის უფასო, მაგალითად უკრაინაში და ბელორუსიაში, სადაც მიდის მოსახლეობის პრევენცია და ყოველწლიურად პროფილაქტიკას, იძულებით პროფილაქტიკას უტარებენ თავის მოსახლეობას ჩვენ მეზობელ ქვეყნებში, რაც არ ხდება. ჩვენთან ექიმებს აკითხავენ
უკიდურეს უმძიმეს სიტუაციაში ჩავარდნილი ამ თქმით. უნდა მოხდეს ჯანდაცვის ხელმისაწვდომობის გაზრდა. ამის ჯანდაცვის ხელმისაწვდომობის გაზრდა უნდა მოხდეს ერთი პირობით. სახელმწიფო მთლიანად უნდა აიღოს პასუხისგებლობა ამ სფეროზე. უნდა კონდეს ამ სფეროს განვითარების გეგმა, იმიტომ რომ ჩვენ ვატარებთ რეფორმებს ყოველგვარი გეგმის გარეშე და აქ უნდა იყოს 100%-იანი დაზღვევა. არავითარი გამონაკლისი არ უნდა არსებობდეს. ჩვენ უნდა შევამციროთ ჩვენი ხარჯები თავდაცვაზე და ეროვნულ უსაფრთხოებაზე, სადაც წელიწადში მიდის 1,600,000,000 ლარი. ამხელა ბიუჯეტი ამ სფეროებს არ ჭირდება. იქიდან უნდა გამოვაკლოთ და პირველ რიგში უნდა ვიზრუნოთ ჩვენ ადამიანებს და ჩვენი ხალხის ჯანმრთელობას. თქვენ წარმოადგენთ საქართველოს გზას. ასევე დასახელდებოდით ზუგდიდში პოლიტიკური კოალიცია ქართული ეთნების მაჟორიტარი დეპუტატების კანდიდატ. განიხილებოდა ბოლში მხოლოდ თქვენი კანდიდატურა. დღეს უკვე თავისუფალ საქართველოს წევრი და ამ პარტიის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ხართ. რა განაპირობა დროის ამ ცირემ დაპირჩი ცვლილება? საქართველოს გზაში მოღვაწეობდი, სადღაც მიმუშავნია 2 წელიწადი ვიყავი. მანა სანამ ქალბატონის მასალამან არ მიიღო გადაწყვეტილება იმის შესახებ, რომ წასულიყო გაერო შტაბინაში ირანის განიარაღების კომისიის თავმჯდომარედ. ამიტომ თან ახალი ისე აეწყო ყველაფერი, რომ მე ჩავთვალე საჭიროდ, რომ ქალბატონის სალონის წასვლის შემდეგ წამოსულიყავი პარტიიდან და მე და კახა კუკავამ ქალბატონმა მიმი გაბრიჩიძემ დავაფუძნეთ ახალი პოლიტიკური მოძრაობა უკვე პარტია რომელსაც ჰქვია თავისუფალი საქართველოს. რაც შეეხება თქვენს კითხვას, რომ მე განვიხილებოდი ქართული ოცნების აქ ორგანიზაციაში მაჟორიტარად არა, მგონი შტაბში. და ამაზე მე ამ კითხვაზე პასუხს ვერ გაგცემთ, იმიტომ რატო არა ვარ ეხა მე იქ, შეგვიდეთ ქართული ოცნების წარმომადგენლებს დავუსვათ. თქვენი გადაწყვეტილება არ ყოფილა. რატომ განიხილებოდა მაშინ თქვენი კანდიდატურა? ვერ გეტყვით. იმიტომ რომ მე ძალიან კაი ურთიერთობაა ქალბატონთან. იქ ძალიან ბევრი ჩემი მეგობარია ქართულის ნებაში, როგორც ადგილზე, ესე თბილისში. შეიძლება იყო ეს განხილული. არა, არ არის დეპუტატობის კანდიდატად. არა, არის შტაბის შტაბში რაღაც თანამდებობაზე. თქვენ ამბობთ ერთ-ერთ ინტერვიუში, განიხილება მაგრამ ფინანსები დაიწყეთ ამის შესახებ. სადაც ამბობთ, რომ კი განიხილება ჩემი კანდიდატურა. და რატო არ გადაწყდა ჩემი კანდიდატურა და რატო არ დამტკიცდა იქ სადმე? ეს ამ კითხვით მიმართეთ მას. მე ამ კითხვაზე პასუხს ვერ გაგცემ. თქვენ პარტიის ხედვა არანაკლებს. ამიტომ გამორჩეულს რატომ? ჩვენ საერთოდ განსხვავებული ხედვა გვაქვს. ყველა პარტიისგან. ანუ ვთვლით, რომ სამწუხაროდ საქართველოს არ იმართება თბილისიდან და იმართება ვაშინგტონიდან. დაახლოება ვაშინგტონთან რუსეთთან ურთიერთობის გაფუჭების ხარჯზე კარგ ჩვენ ქვეყანას არაფერს მოუტანს. სააკაშვილმა დაიწყო რუსეთთან რუსული საფრთხეების განეიტრალება, იმით რომ მთელი საქართველოს ეკონომიკა გადასცა რუსებს და ამერიკასთან ურთიერთობის განეიტრალება, იმით რომ სამხედრო და პოლიტიკურ თანამშრომლობა ჰქონდა ამ ქვეყანასთან. ანუ ეს არის იმ კაცის ბალანსი, რომელსაც დიდხანს უნდა შეინარჩუნოს თავისი ძალაუფლება. ნატოში ინტეგრაცია საფრთხეა საქართველოსთვის. ნატოში ინტეგრაცია საფრთხეა იმ კუთხით, რომ ჩვენ თუ დავიწყეთ ამ გზით სიარულე, ჩვენ უფრო დავშორდებით რუსეთს, რომელსაც ხელში უჭირავს ჩვენი პრობლემების, ჩვენი აფხაზეთის და სამაჩაბლოს პრობლემების გადაწყვეტის გასაღები. ანუ ფაქტიურად პრობლემების გასაღებდებს რუსეთში, ბოქლომი არის ამერიკაში და კარი არის საქართველოში. ამიტომ ჩვენ ისე უნდა წავიყვანოთ ჩვენი დიპლომატიური ურთიერთობები, რომ ერთი ქვეყნის ერთ ქვეყანასთან ძალიან დაახლოებით არ გავაფუჭოთ და არ დავაზიანოთ ჩვენი ურთიერთობები რუსეთთან, რომელთანაც უნდა დავიწყოთ ძალიან მალე ახალი ხელისუფლების პირობებში რუსულ-ქართული დიალოგი, რომლის ფარგლებში თუ ჩვენ მივიღეთ გარანტია იმისა, რომ ნატოს ნაცვლად ჩვენ შეიძლება დავიბრუნოთ სოხუმი და ცხინვალი, ჩვენ ნატო აუცილებლად უნდა დავხვდეთ. სოხუმის და ცხინვალის ფასად ჩვენ არც ერთ ორგანიზაციას წევრობას ეგ ჩვენ ქვეყანას იკეთებს არ მოუტანს და არ გაერთიანებს ჩვენ ქვეყანას. და ჩვენი პოზიცია აგრეთვე ის, რომ ჩვენი ჯარები აუცილებლად უნდა გამოვიყვანოთ ავღანეთიდან. იმიტომ რომ შეიქმნა რაღაც პარადოქსალური სიტუაცია. ჩვენ თვითონ ვარ დაპყრობილი ქვეყანა და ჩვენ ვაგზავნით ჩვენ ქვეყანას ავღანეთში სხვისი ქვეყნის დასაპყრობად. რაც უფრო მეტი ჯარისკაცი დაიღუპება ქართველი ჯარისკაცი ავღანეთში, მით უფრო ეს აძლევს მიხეილ სააკაშვილს რაღაც ახალ სავაჭრო თემას ამერიკასთან
რომელიც მეშვეობითაც უნდა მას საკუთარ სავარძელზე და საკუთარ ძალაუფლების განმტკიცება. როგორ ფიქრობთ, რა კომპრომისი შეიძლება მიაღწიოთ თქვენი გამარჯვების შემთხვევაში თქვენმა პარტიამ რუსეთთან ტერიტორიული მთლიანობის საკითხზე? ძალიან საინტერესო პრეცედენტი ხდება ახლა მსგავსი რამ მოლდავეთში, რაც როცა რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე შეხვდა მოლდავეთის ხელისუფლებას, რომელიც ფაქტობრივად არის პროდასალური ხელისუფლება და შეესთავაზა მას მათ ესეთი რამ. თუ თქვენ გინდათ თქვენი ტერიტორიული პრობლემა მოგვარდეს და დნესტრისპირეთი დაუბრუნდეს ტირასპოლი დაუბრუნდეს უკან კიშინოს, ჩვენ უნდა შევქმნათ ესეთი დოკუმენტი, რომელთაც თქვენ თავს გამოაცხადებთ ნეიტრალურ სახელმწიფოდ და უარს თქვით ნატოზე. აი ამ შემთხვევაშიო ჩვენ ძალიან სერიოზულად ვიფიქრებთ და მოამზადებთ იმ დოკუმენტს ხელმოსაწერად. სწორედ აი ამ მიმართულებით მიდის მუშაობა იმ ქვეყანაში და მე ვთვლი რომ და ჩვენი გუნდი თვლის რომ ზუსტ თუ ამან გაამართლა შეიძლება ზუსტად იგივე დოკუმენტის შემუშავება რუსულ მხარესთან, სადაც ჩვენ ნატოზე უარეს თქვით მოგვეცემა საშუალება ჩვენი ტერიტორიების უკან დაბრუნებას ძალიან სერიოზულად ვიფიქრებ. ამ ერთ კომპრომისის ხარჯი შეგვეძლება ტერიტორიების აღდგენაზე რუსეთთან მისცემა. ეს არის იმდენად ხელში ესე იმდენად კარგი კოზირი ჩვენი ქვეყნისათვის, რომ ამ კოზირის არ გამოყენება ეს იქნება ძალიან ცუდი შედეგების მომენტი ჩვენი ქვეყნის. აი ჩვენ უნდა მივიღოთ ეს გარანტიები რუსეთიდან, რომ თუ ჩვენ ეს გარანტიები გვექნა, ჩვენ ეს გარანტიები აუცილებლად უნდა გამოვიყენოთ. რა მიზეზებზე შეგვიძლია საერთოდ ტერიტორიულ თემებს ამკვეთროთ? ხოლმე ნატოს ისეთ. ხოლმე, ნუ არ ვიცი, სხვა რა შეიძლება ვივაჭროთ ამ ქვეყანასთან რუსეთთან. და რა კომპრომისის გაკეთება შეიძლება არა რაღაც ტერიტორიული და რაღაც ჩვენი ხალხის და ჩვენი ტერიტორიების გაცვლის სანაცვლოდ ეს აუცილებლად ყველა კოზერი ჩვენ უნდა გამოვიყენოთ. ეს საჩვენო პროგრამაში აღნიშნეთ ის რომ თქვენ მოგცააკაშვილის კურსი ანუ ამერიკანიზაციის კურსი. მასაუბარია ეროვნული ტრადიციების კულტურის შენარჩუნებაზე, სახელმწიფო ქართული ენის სახელმწიფო სტატუსის შენარჩუნებაზე. თქვენ რეალურად ხედავთ საფრთხეს? ჩვენ ეს ძალიან დიდ საფრთხეს ვწედავთ. საერთოდ ვერ ვგებულობთ რა საზოგადოებას გვიშენებს სააკაშვილი. რაღაც გაურკვეველ აზიურ ლათინოამერიკულ საზოგადოებას გვიშენებს მას ცენზურით, თავზე ხელაღებული ჩინოვნიკებისა და სისასტიკით გამორჩეული ძალოვნების და ზონდერების მეშვეობით. პრობლემები ენასთან დაკავშირებით ნამდვილად არის. ენასთან დაკავშირებითაც, მამულთან დაკავშირებითაც და სარწმუნოებასთან დაკავშირებითაც. ის, რასაც ჩვენ ყოველდღიურად ხედავთ ტელეეკრანებზე, რომ ინგლისური ფილმები გადის ინგლისურ ენაზე და ქვევით სადღაც არის წარწერა ქართულ ენაზე. ჩვენ შეგიძლიათ გაიაროთ რუსთაველის პროსპექტს და ვერცერთ ქართულ წარწერას ვერ ნახავთ. ეს არის ჩვენი ენის დაკნინება პირველ რიგში. რაც შეეხება ტერიტორიებს, ხა ისე დავკარგეთ ქვეყნის 20%, რომ არავინ ამაზე პასუხი არ აგო. ესე იგი, საქართველოდან გაზიდეს მრავალ მილიარდიანი სამხედრო ქონება, რისთვისაც არ დასჯილა არც თავდაცვის მინისტრი, არც პრემიერ-მინისტრი და არც სახელმწიფო მეთაურზე ხო საერთოდ არ ვარო. ეხო ყველაფერში მართალია. ადები საუბრობენ სიწოლებზე, პოლიტიკურ სიწოლებზე. თქვენ თუ ქონიათ მსგავსი შემთხვევა? რა ვიცი, ხო ზუგდიდში არ ყოფილა ხა, რაც დაიწყეთ ეს წინასაარჩევნო პროცესი, მსგავსი ზეწოლის ფაქტი, რასაც თქვენ საუბრობთ, არ ყოფილა. რამდენი თანაბარ საჭიროებია შემოგვიდეთ პოლიტიკური გამო რამდენად არის უნდა ყოფილიყო ყველა პარტიისთვის თავისუფალი კამპანია წარმოუდგა. მე უკვე გითხარი თქვენ თავში რომ კიდე თანაბარია პირობები. თანაბარი იმ თვალსაზრისით რომ მაგათ უფრო მეტი საერთო დრო აქვს, უფრო მეტი რეკლამის განთავსების უფლება და აქვს უფრო მეტ ჩვენზე მეტი ფული ბევრად, რა თქმა უნდა, ამის ეს არის თანაბარი პირობები. ის თუ ხელს არ გვიშლიან, ეს არის თანაბარი. ეს ის იყო ეს პოლიტიკურ ოპონენტებზე ზუსტად. და ვის მიიჩნევთ თავად ძირეულ ოპონენტებს? ფორმალურად ოპონენტი არის ნაციონალური მოძრაობა და მისი კანდიდატი, მაგრამ ფორმალურად იმას რო ისინი არიან ძალიან ძალიან სუსტად განმეორებიან ზუგდიდში და ეს ჩვენ კარგად დავინახეთ 8 სექტემბერს, როცა მიხეილ სააკაშვილი ჩამოვიდა აქ და უკან მოყვებოდა 500 ყვითელი ავტობუსი, ფაქტიურად იმ დღეს ზუგდიდი იყო ყვითელი ავტობუსების ქალაქი და ჩვენ ზუგდიდელებმა ვერცერთი ჩვენი თანამოქალაქე ამ მიტინგზე ვერ ნახეთ ყველა მეზობელი რაიონიდან ჩამოყალიბებული ადამიანები. ეს იმაზე მეტყველებს, რომ ამ პარტიას ზუგდიდში არ აქვს დასაყრდენი და ამ კანდიდატს, რომელიც მათ ყავს ზუგდიდში, არ აქვს დიდი მხარდაჭერა. და რეალური ოპონენტია? ოპონენტს ვერ ვიტყვი. ჩვენ ოცნებასთან უფრო მოკავშირეები ვართ და მეგობრები ვართ ვიდრე ოპონენტები. ამიტომ ზუგდიდში
ფაქტიურად ორ კანდიდატს შორის მოხდება ზუგდიდელებს არჩევა. ირაკლი ალასანიას და ოთარჩი თამაშიას და ორ პოლიტიკურ სუბიექტს შორის, ქართულ ოცნებას და თავისუფალ საქართველოს შორის. და ალბათ კიდევ მოხდა რამდენიმე მაჟორიტარული ოლქში კანდიდატური მაჟორიტარი კანდიდატები ქართული ოცნების სასარგებლოდ. მე არ ვიქნები წინააღმდეგი, პირიქით ძალიან გამიხარდება თუ შეთანხმდებიან ივანიშვილი და კუკავა, რომ ზუგდიდში არ ვიცი ვის უფრო მეტი აქვს შესაძლებლობა და ვის უფრო ნაკლები ამას გაარკვევენ, მე მზად ვარ დიდი სიამოვნებით მოვიხსნა ირაკლი ალასანიას სასარგებლოდ ჩემი კანდიდატურა, რათა არ შეუშალო ზუგდიდში და სამეგრელოში არსებულ ოპოზიციურ ძალებს. ხელი საიმისოდრო ჩვენ მოვახერხოთ ყველანაირად ნაციონალური მოძრაობის დამარცხება. როგორ არჩევნებს ელოდებით? გამიჭირდება ხა პროგნოზის გაკეთება, რომ იქნება თუ არა ზუგდიდში თავისუფალი არჩევნები, მაგრამ ყველა წინა არჩევნები აქ იყო გაყალბებული, რადგან სხვადასხვა ბევრმა საერთაშორისო ორგანიზაციამ დაფუჭა თვალი. ამ არჩევნებზე კიდე თუ რაღაც იმაიმუნა საარჩევნო კომისიამ, რომელსაც ვაფრთხილებთ, რომ ყველაფერი ისინი რასაც ისინი აკეთებენ, როგორ ყრიან აქ და როგორ აყალბებენ, ეს არის დაჯადი ქმედება. ერთადერთი სალაპარაკო, რაც ჩვენ დაგვჭა ნაციონალურ მოძრაობასთან, ეს არის ის, რომ მოვილაპარაკოთ იმ პირობებზე, რა პირობითაც მან თუნდაც ჩაატარო თავისუფალი და გამჭვირვალე არჩევნები. თქვენ როგორც მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატს რა უპირატესობა გაქვს სხვა დანარჩენი მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატების და როგორ ფიქრობთ, რატომ უნდა გენდოთ თქვენ? იმიტომ, რა ვიცი, მე ძალიან სერიოზულ მხარდაჭერას ველოდები, იმიტომ რომ თავში ვიგითხარით, რომ ჩემი ახლო და შორეული წინაპრები აქ მუშაობდნენ საკვანძო თანამდებობებზე და ზუგდიდელებმა იციან ყველაფერი მათი პატიოსნების შესახებ. მეც მათი შთამომავალი მაქვს და ამიტომ მე იმედი მაქვს ყველა პატიოსანი და წესიერი ზუგდიდელის იმედი. უფროსი ყველა თაობის ზუგდიდელის იმედი, ჩემი მეგობრების იმედი, ნათესავების იმედი, რომლებიც მე ამ ბრძოლაში მიჭერენ ხარს და ჩვენ ყველა ერთად ვეცდებით, რომ ის მთავარი პრობლემა, რომელიც არის ნაციონალური მოძრაობის სახით ამ ქალაქში და ჩვენი მთავარი სლოგანი არის მოვიშოროთ ნაციონალებმა.